თავისუფალი ზონისა და თავისუფლებისა და მხარდაჭერის ცენტრის წევრებმა დღეს ეგრეთ წოდებულ ადმინისტრაციულ საზღვართან მშვიდობიანი აქცია გამართეს. აქციის წევრების განცხადებით მიუღებელია ქვეყნის ტერიტორიების ოკუპაცია, რომელსაც მათი თქმით რუსეთის ფედერაცია ახორციელებს. მშვიდობიანი აქციის პარალელურად არასამთავრობო ორგანიზაციის წევრებმა ადმინისტრაციულ საზღვართან ხიდზე ბანერი გამოაკრეთ წარწერით „სოხუმი, ჩემი იერუსალიმი“. ჩვენ ენგურის ხიდზე, საქართველოს ძირძველ მიწაზე გავმართეთ ეს აქცია იმის ნიშნად, რომ არ შევეგუებით ოკუპაციას. რაც არ უნდა ძლიერი იყოს ოკუპანტი, საქართველოში არსებობენ ისეთი სულისკვეთების მამულიშვილები, რომლებიც მზად არიან გასწირონ თავი საკუთარი ქვეყნისთვის, საკუთარი მიწისთვის, საკუთარი სამშობლოსთვის. დღეს ენგურის ხიდზე ზუგდიდელ პატრიოტებთან ერთად ჩავატარეთ სიმბოლური აქცია „სოხუმი, ჩემი იერუსალიმია“. რა თქმა უნდა, ეს მშვიდობიანი აქცია გაგრძელდება და აუცილებლად ჩვენი გამარჯვება დასრულდება სოხუმში, მომავალ წელს სოხუმში. არასამთავრობო ორგანიზაციის წარმომადგენლების განცხადებით, ქვეყნის დეოკუპაციის მოთხოვნით მსგავს მშვიდობიან აქციად პერმანენტულად გამართავენ.